Do you know if today? თქვენი აზრით დღეს ამორძალები არსებობენ? Thousands, hundreds. რა თქმა უნდა, ათასობით და ასიათასობით ამორძალი მსოფლიო ჯარებში. In the very beginning. ძველად და ზოგჯერ ახლაც კი ზოგიერთი არქეოლოგი ამბობდა, რომ ეს ვერ იქნებოდნენ მეომრები, რადგან ქალები არიან და ქალები არ იბრძვიან. რა იწევს იმიზეჭს, რომ ეს არის მეომა და არის ქალი. ახლა მას რო ქალი მოიქნებდა. სამწუხაროდ ძიმეა ქალისთვის, არა? აი ეს არის ბავშთა კოლონია. და აი ეს ვარსკვლავიც რაც აქვს აღნიშნული, ეგ არის სწორედ ის სამარხი. ეხლა სადაც მე და თქვენ დგევართ, ჩვენს ქვემოთაც შეიძლება იგივე იყოს. ზემო ავჭალის ქალი მსოფლიოში უძველესი ამორძალი, ანუ მეომარი ქალი. ათწლეულებია 1927 წლის დეკემბერში არქეოლოგ გიორგი ნიორაძეს უთხრეს, რომ ზემო ავჭალაში ბავშთა კოლონიის მშენებლობის დროს მუშები ადამიანის ძვლებს და თიხის ჭურჭელს პოულობდნენ. ავჭალის ხიდზე გამოვედით, ამოვედით მარჯვნივ და ეხა ჩვენ ვდგევართ აი ამ ადგილზე. რაღაცა მაგმიდამოებში უნდა იყოს. მუზეუმის დავალებით მაშინვე გავემგზავრენ ახსენები ადგილის დასაზვერავად. წერს ის 1931 წელს წიგნში ზემო ავჭალის სამარე, ერთადერთ ნაშრომში, რომელიც ამ აღმოჩენას ეხება. აი ეს არის ბავშთა კოლონია და აი ეს ვარსკვლავიც რაც აქვს აღნიშნული, ეგ არის სწორედ ის სამარხი. მე ასე მგონია, ეს უნდა იყოს, ну, იქიდან რო იანგარიშოთ, ხო, ну, დაახლოებით ეს 180 მეტრი და ფიქრობ უწევს სადღაც სწორედ აი ამ მანქანების უკან. არ არის გამორიცხული, არწყვის მეორე მხარეს ქონოდათ თვითონ ნასახლარი და აქეთკენ თქვა სამაროვანი. სათ ეს სამაროვანი სავსებით შეიძლება რო ვრცელდებოდა აი დიდ ტერიტორიაზე და ეხლა სადაც მე და თქვენ ვდგევართ, ჩვენს ქვემოთაც შეიძლება იგივე იყოს. ნიორაძემ მიწის ფენები ერთმანეთს რომ დააცილა, აღმოაჩინა ადამიანის ჯონჩხი, რომელსაც საფლავში სხვადასხვა იარაღი ჩაატანეს: შუბი, მახვილი და დანა. მიცვალებულს სამკაულიც ეკეთა: სამაჯურები და ბეჭდები. ფეხებმოკეცილ მჯდომარე ჯონჩხს გვერდით ცხენის თავის ქალაც ედო. არქეოლოგმა მონაპოვარი შეისწავლა და დაასკვნა, რომ ჩვეულებრივ სამარესთან არ ჰქონდა საქმე. ჯონჩხი მეომარ ქალს ეკუთვნოდა, რომელმაც ცხენოსნობაც კარგად იცოდა. ეს აღმოჩენა საქართველოში არასდროს გახმაურებულა. ჩონჩხი უკვე ათწლეულებია, რაც მუზეუმის საცავში დევს. ეს არის თხემის ძვლები, კეფა და ეს არის შუბლის ძვალი. სქესის გამსაზღვრელი ნიშნები თავის ქალაზე არის 26. აი მაგალითად წარბზე და რკალის განვითარება. აი რო ნახოთ გვერდიდან, ეს უფრო ქალია. ახლა ნახოთ კეფის ძვალი. კეფის ძვალზე კუნთები, რომლებიც მაგრდება და ატრიალებს კისერს, აქ არ არის ძლავრად განვითარებული აი ეს ხაზები, ხო და აი ამითაც ქალია. აქ შეიძლება რაღაცა ტრავმაც ჰქონდა აი ამ ადგილას და ალბათ ამაზე იძახდა, რომ შეიზარდაო. როგორი იყო საქართველოში აღმოჩენილი ამორძალი? ნიორაძის შეფასებით ეს უნდა ყოფილიყო 30-40 წლის, მეტრი 57 სიმაღლის ქალი. ნიორაძე სამარხის პერიოდს ბრინჯაოს ხანის დაბოლოებით და რკინის ხანის დასაწყისით საზღვრავს. ზუსტად ვერ ვიტყვით, რომელ რასას განეკუთვნებოდა ან რა კულტურაში ცხოვრობდა, თუმცა ამ დროს უკვე არსებობდა კლასობრივი დაყოფა და ვაჭრობა. ქალი დიდგვაროვანი უნდა ყოფილიყო, რადგან უამრავი ძვირფასი ნივთი ჩაატანეს თან. ორივე ხეოზე ეკეთა ეს სამაჯურები ბრინჯაოსი, ქონდა ბეჭდები, აი თვითონ ხელის თითის ფალანგაზე არის წამოცმული. აუ, ახლა მას რო ქალი მოიქნევდა. სამწუხაროდ ძიმეა ქალისთვის, არა? აუ, მართლა ძიმეა. ძიმეა ცოტა ის არის. აი ესე, აუ. მეომრის ერთ-ერთი სამხელი მახვილია. მის ტარზე 8 ქიმიანი ვარსკვლავია გამოსახული, რომელსაც ნიორაძე ფიქრობდა, რომ ეს ვენერაა.
მახოს ეტყობა სხვადასხვა კულტურული წრეების გავლენა. მაგალითად, მასზე გამოსახული სპირალები მცირე აზიის და ეგეოსის ზღვის ქვეყნებშია გავრცელებული. ტარის მოყვანილობა თითქოს ხეთურია. მოტივების განლაგება ასურულ გავლენას ჰგავს. ასეთი მახვილები აღმოსავლეთ ამიერკავკასიის ტერიტორიაზე ბევრია აღმოჩენილი. 1927 წლის შემდეგ მინებში ისწავლა ეს მასალა მეორედ არავის არ უკლევია. ერთადერთი გერმანიაში იყო გამოფენაზე, იქაც აი სწორედ მეომარი ქალების თემა იყო. My opinion is ჩემი აზრით ჩვენ ყავს მეომარი ქალები, არამხოლოდ სკვითი მეომარი ქალები, რომლებიც ბერძნული მითის გამო გახდნენ ცნობილები, არამედ მსოფლიოს გარშემო სკვითების მსგავსი მესამე და მეოთხე ათასწლეულების ხალხი უკრაინიდან, ციმბირიდან. ცენტრალურ აზიაში და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში შეგვიძლია აღმოვაჩინოთ ეგრეთ წოდებული ამორძალები. ამორძალების მითი ძველ საბერძნეთში დაიწერა. ჰეროდოტე ამორძალებს სავარაუდოდ მეომარ ქალებს უწოდებს, რომლებიც ტომად ცხოვრობდნენ და სკვით მეომრებს შიშის ძარს სცემდნენ. ისტორიულად სკვითებში ნამდვილად იყვნენ გავრცელებული ქალი მეომრები, თუმცა ამორძალები სხვა ხალხებშიც არსებობდნენ. We decided back then ჩვენ გადავწყვიტეთ მოგვეწყო გამოფენა ამორძალების მითზე და არქეოლოგიურ რეალობაზე მის მიღმა. ასევე გქონდა ზემო ავჭალის სამარხი საქართველოსგან, რომელიც ჩვენი გამოფენის ერთ-ერთი მთავარი აქცენტი იყო, რადგან ყველაზე ძველი სამარხია, სადაც ქალი მეომრად არის დამარხული. Buried as a warrior throughout the world a discussion about სოფლიოში გვაქვს დისკუსია გენდერულ როლებზე და ახლა სხვადასხვა სქესებიც გვაქვს ამასთანავე ბევრია კონსერვატორი ადამიანი რომელიც ვერ ეთანხმება სხვადასხვა გენდერულ როლს თუნდაც მათ ვინც ამბობს მე არ ვარ ქალი მე არ ვარ კაცი მე ვარ განსხვავებული ამ გამოფენის მოწყობით გვინდოდა გვეჩვენებინა რომ ეს თანამედროვე ფენომენი არ არის ეს ყოველთვის არსებობდა ძველად და ზოგჯერ ახლაც კი ზოგიერთი არქეოლოგი ამბობდა რომ ეს ვერ იქნებოდნენ მეომრები რადგან ქალები არიან და ქალები არ იბრძვიან მაგრამ ანთროპოლოგი მეცნიერები ამბობენ რომ ჩონჩხისა და კუნთების განვითარებით მათი აღნაგობა თანამედროვე ათლეტების მსგავსი იყო. ზოგიერთი ასეთი სამარხი სამკაულსაც ინახავდა და იარაღსაც. და გენდერული როლების შებოჭილი აღქმის გამო ეს არქეოლოგები ამბობდნენ ეს ქალია, რომელიც მისი ქმრის იარაღით დაიმარხა. იქნებით თვით ვინმე ვინც შეისწავლა ეს ჩონჩხი? Not in the time of არა დარწმუნებული ვარ არავის შეუსწავლია არც საბჭოთა კავშირში და მეერეც არ ამგონია რადგან ძალიან ცოტაა საქართველოში მეცნიერი რომელიც პალეოპათოლოგიაში მუშაობს მე პირადად არავის ვიცნობ very very small I don't know anyone არ უნდა იდოს ასე მუზეუმში უნდა გაკეთდეს რაც ჩამოთვალე დნმ-ი შეიძლება სტრონციუმიც გაკეთდეს 86 ჩვენ ამას ვერ ვაკეთებთ საქართველოში ეს უნდა ჩაერთოს რაღაც ლაბორატორიები, რომლებიც მერე დაადგენენ ბევრი ინფორმაციას ამოიღებენ უშუალოდ ძვლიდან. ამას უნდა ისე უნდა გამომზიურება და ამ შედეგების და პლუს შეიძლება ამის მნახველისთვის მომზადება და პატარა კუთხე მიეძღვნას სადმე. გამოფენა გაკეთდეს ჯერ? გამოფენა პატარა სადმე მუზეუმში არის მაგის საშუალება სივრცე. იცით რომ საქართველოში არასდროს გამოგვიფენია? In Georgia. Yes, I learned this. დიახ, შევიტყვე ამის შესახებ და ჩემთვის ეს ტრაგედია, რადგან ეს ასეთი მნიშვნელოვანია. ეს ლამაზი მონაპოვარი არ არის და სამწუხაროდ ბევრ მუზეუმს გამოფენაზე გააქვს ის, რაც ხელოვნების ისტორიის კუთხითაა ფასეული. მაგრამ არის ისტორიული ობიექტები, რომელიც შეიძლება ლამაზი არ იყოს, მაგრამ რომლებიც მნიშვნელოვან ამბებს ყვება. იქნებ თქვენ შეძლოთ პეტიციის დაწყება, რომ მუზეუმმა გამოფინოს ეს აღმოჩენა. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია. უნიკალური და ქალი მეომრის პირველი სამარხია. მე ვფიქრობ, ამით ქართველი ხალხი ძალიან უნდა ამაყობდეს. ეროვნული მუზეუმი ცდილობს, რომ მეცნიერული აღმოჩენები ძალიან სწრაფად წარმოადგინოს, რა თქმა უნდა, ყოველთვის კვლევის შემდეგ. ეს ჩვენთვისაც აღმოჩენა იყო, მართალითა დეტალები არ ვიცოდე. ეს აღმოჩენა კიდევ ერთხელ წარმოაჩენს საქართველოს, როგორც ძალიან საინტერესო ქვეყანა, სწორედ უძველესი ისტორიის კუთხით.